აი ჩემი თათმანი, რომელიც მოვგსოვე. ეს არის 4 ზომა აიზნაყი. ქსოვა დავიწყე აი აქედან. ავიღე 25 თვალი. 25 თვალი და მოვგსოვე 15 რიგი. მოდი დავიწყებ ქსოვას და გაჩვენებთ. Ეს იგი 25 თვალი მოიქსოვება აი ასეთნაირად. აი მოიქსოვა 25 აი ესეთი საჰერო თვი. ჯაჭვი ასე ვთქვათ, აიზნახით შემდეგ. ახდენ აი ამის შეერთებას. აი აქ. მოდით ერთი თვალი მოვქსოვოთ, იმიტომ რომ ამ შეერთების დროს შეიძლება ერთი თვალი ჩაიყლაპოს. რაოდენობის მხრივ ვიწახი, რომ იყოს 25 თვალი მთლიანობაში. აი ესე. გაგვირდეთ ჩვენ აქ როგორ არის მოქსოვილი. ჩვეულებრივად ვქსოვთ აი ესეთ პირველ რიგს და აი ესეთი ნაქსოვით. ეს უმრავლესობამ იცის ეს ნაქსოვი, ეს ქსოვა, ეს ორნამენტი აიზნაყით, ვინც იცის საერთოდ და ვინც აზრზეა ქსოვის. აი ესე მოვქსოვ მეორე რიგსაც. აი როგორც ხედავთ, მოიქსოვა 4 რიგი. მე გონი ხედავთ, რომ შესანიშნავი ნაქსოვია. ეს არის ჩვეულებრივი ესე იგი ნამატის გარეშე თვლები. აიზნახით, ეს არის ორნამენტი, რომელიც იქსოვება ნამატის გარეშე. შეგახსენებთ ნამატი რაც არის. აი ნამატი არის ეს. ეს არის ნამატი. და ეს იქსოვება ნამატის გარეშე, პირდაპირ აი აქ. ჩავყავს აიზნახი და აქედანვე გამოგვაქვს ძაფი. აი ასე არის მოქსოვილ მთლიანად აი ეს თათმანი. ეხლა ვქსოვ მეორე თათმანს. ესე იგი, აი ასეთნაირი რიგები უნდა მოიქსოვოს სულ 15. 15 რიგი. 1 2 3 4, ხო? და კიდევ დამრჩა 11 რიგი. შევხვდებით, როცა 15 რიგს მოვქსოვ. იმიტომ რომ მე უნდა გაჩვენოთ აი ეს ნახეთ, ცერის ადგილი. ხედავთ როგორ არის გამოყვანილი? აი გაჩვენებთ. აი ჩავღავი ხელი და პირდაპირ ცერის ადგილი ჯდება ცერის აი ამ ფოსოში, აი ამ ადგილას. და აი ეს უნდა გაჩვენოთ როგორც იქსოვება, აი ეს გამოყვანილი ფორმა როგორც იქსოვება. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილის ჩაწერას. თქვენთვის ვქსოვ ჩემოკარგებო აი ესეთ თათმანს. აი ესე გამოიყურება ეს ულამაზესი თათმანი. და ეხლა მე გასწავლით თქვენ, აი ნახეთ როგორ გამოვიყვანი აი ეს ცერი. მაგის თქმა მინდა. აი ნახეთ ცერი. ესე იგი ჯდება პირდაპირ ხელი აი ამ გამობურცულში და შემდეგ ჩამოიწევთ. ესე იგი, თუ ვთქვათ შეგცივდებათ თითებზე, ხო? ამას აიწევთ და ესეთნაირად შეიფუთებით და შეყოფთ თითებს შიგნით. არის უთბილესი, უთბილესი. თუ მოგინდებათ თითების გამოჩენა, აი ესეთნაირად გამოიჩენთ თითებს. ეხლა ესე იგი, მოვქსოვე მე 15 რიგი. 15 რიგი მოიქსოვა და მე-16 რიგზე, უფრო სწორად მე-16 რიგიდან აი ესეთი ნამატი კეთდება ერთი თვალიდან. ეს ადგილი არის უკვე ცერის გამოყვანის ადგილი. აი ნახეთ, ცერის გამოყვანის ადგილია ეს. აი ამ ნამატებს ვაკეთებ ასე. აი ნახეთ, ეს თქვენ უკვე იცით,
ჩვეულებრივად, ესე იგი, თუ გინდათ ჩაიწერეთ, მეთხუთმეტე რიგი, მეთხუთმეტე რიგს რომ მოვგცოვთ, და ვგცოვე ხო მეთექვსმეტე რიგს, ხო? Და მივედი აი ცერის ადგილზე. Ეს ცერის ადგილი აქ მაქვს მოგცოვილი, უბრალოდ მე თქვენ გაჩვენებთ, როგორ ხდება ერთი თვალიდან რამდენიმე თვალის ამოყვანა. Აი ნახეთ. ერთი. ორი. და სამი. აი, ასე. სამი თვალი ამოვიყვანე. და აი, შემდეგ აქ ჩავუყრი, ვაგრძელებ ახლა ქსოვას. შემდეგ აქ ჩავუყრი, გამომყავს ეს თვალი და ასე ვაგრძელებ ქსოვას. ხო. ეხლა მე ეს აღარ მჭირდება, ეხლა მე მოვქსოვე. ჩაიწერეთ, ძალიან გთხოვთ. მეთექვსმეტე რიგში, მეთხუთმეტე რიგიდან, აი ამ ერთი თვალიდან, ეს არის ცერის ადგილი, ამომყავს სამი თვალი. სამი თვალი, ეს არის მეთექვსმეტე რიგი. მეჩვიდმეტე რიგს მოვქსოვ ჩვეულებრივად. მეჩვიდმეტე. მეთვრამეტე რიგში ამ ადგილზე ამოვიყონ სამ თვალს ისევ. მეთვრამეტე. და მეცხრამეტე რიგშიც ამოვიყონ აი ამ ადგილზე სამ თვალს და მორჩა, აი ამითი გაჩერდება. შემდეგ მოვქსოვთ, ესე იგი, აქედან, აი აქედან აქამდე უნდა იყოს 29 რიგი. აქედან დაწყებული აქამდე 29 რიგი შეასრულეთ. აი ამ ნამატებიანად 29 რიგი და მე გაჩვენებთ უკვე ცერის ადგილი, როგორ უნდა გამოვიყვანოთ აი აქ, აი ეს ადგილი. შევხვდებით, როცა მოვქსოვ და მივახცევ 29 რიგს აი აქ. ვაგრძელებ ქსოვას. ესე იგი, წინა ვიდეოში გიჩვენეთ უფრო სწორად, აი ესე გიჩვენეთ, როგორ კეთდება ცერის ადგილი, ცერის გამოყვანა. აი ესეთნაირად, ნახეთ გაჩვენოთ ახლა, როგორ ჩდება ცერის ადგილი. აი ეს ადგილი, აი ამისი გამოყვანა. აი ესე. აგიხსენით მე თქვენ უკვე, როგორ ხდება ეს, ერთი თვალიდან ამოვიყვანეთ სამი თვალი. ეს მოხდა, ესე იგი, მეთექვსმეტე, მეთვრამეტე და მეცხრამეტე რიგებში. შემდეგ ვქსოვთ ჩვეულებრივად, რომ არსად არ ვუმატებთ თვლებს და აი ასე მოვქსოვთ მთლიანად აქედან, აი აქამდე 29 რიგს. 29 რიგს. შემდეგ აი ასე ვიქცევით ჩვენ ახლა, ახლა ჩვენ ცერის ადგილი უნდა მოვქსოვოთ. ისეთნაირად, რომ აი აქ იყოს 8 თვალი. ახლა გადავთვალოთ. აქ უნდა დავტოვოთ ჩვენ 8 თვალი ცერისთვის. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. ხო? 8. და აქ ავგრიფავთ მარტო 3 თვალს. 1, 2 და 3. ესე. და ახლა აი ეს ხიდი უნდა გავაბათ აი ამ 8 თვალზე. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. და აი ესე გავაკეთოთ. აი ეს. აი ესეთნაირად. და შემდეგ ვაგრძელებთ ქსოვას, ესე შემოვატრიალებ და ვაგრძელებ ქსოვას. ჩვეულებრივად. წრეზე ვქსოვ, ეხლა ჩვეულებრივად, როგორც აქამდე ვქსოვდი. აი ნახეთ, წრეზე ვქსოვ. ესეც აი ეს ტიხარი, რომელიც გაჩვენეთ, როგორ გავაკეთე აი ეს ხიდი. და ეხლა ნახეთ, რას მიაქციეთ ყურადღება. რამდენი თვალიც აიღეთ სულ დასაწყისში, მე აქ ავიღე, ესე იგი, ეს არის 4 ზომა ჩხირი და აქ ავიღე 25 თვალი. და აი ესეც უნდა იყოს 25 თვალი ცერის გარეშე. ვაგრძელებ ახლა ქსოვას და
მიმღავს აი იმ სიმაღლემდე, სადაც მინდა. Ამას რომ მივიყვან იმ სიმაღლემდე, მე მაგალითად მაქვს აი ხლა მე დავთვლი რამდენი რიგი მაქვს მოქსოვილი. მე მაქვს მოქსოვილი 40 რიგი. აი ესეთნაირად შემოკარგებო, რომ მოვხსოვ 40 რიგს, შემდეგ ისევ შემოგიერთდებით და გაჩვენებთ ცერი როგორ ვხსოვო, ანუ აი ესეთნაირად. Მოიქსოვა 40 რიგი. აი აქ ეს ბოლო თვალი ამოვიყვანე ესე, ნუ ჩააქსოვთ ამას შიგნით ამ თვლებში, ისე რომ არ ჩანდეს. შემდეგ რა შეეხება აი ამ ცერათიც. ნახეთ ახლა როგორ გამოიყურება ეს. აი ასე. უფრო სწორად ეს მარცხენა ხელისაა. მარცხენა ხელის არის. აი ასე გამოიყურება აი ჩვენი ცერა თითი, ხო? ეს უნდა ამოიქსოვოს აი აქამდე მაინც. აქამდე. ამისათვის ჩვენ ასე ვიქცევით. ვიღებთ ძავს და უნდა ამოვიყვანოთ იმდენივე თვალი, რამდენიც არის მეორე თათმანზე. მეორე თათმანი სად არის? აი აქ არის მეორე თათმანი. ანუ აი აქ. აი ამ წრეზე. აი ამ წრეზე უნდა ამოვიყვანოთ 11 თვალი. აი აქ. ამას ვაკეთებ ასე. შიგნით ამ ხრიდან ვიწყებ თვალის ამოყანას. ორი. სამი. ოთხი. ხუთი. ექვსი. შვიდი. შვიდი. შემდეგ 8. მოდით აი ამას გადავახდეთ, იმიტომ რომ აქ არ შეიქმნა სივრცე. აი 7 8 აი აქედან ამოვიყვანოთ თვალი. 8 8 სადღაც აი აქ ამოვიყვანოთ 9 აი რაღაც ესე მეტი ამით თუნდაც აი ასეთნაირად ამოვიყვანოთ 9 უბრალოდ უნდა ამოვიყვანოთ 9 თვალი შემდეგ 10 10 და 11-ც 11 აი ესე. და შემდეგ წრეზე უნდა მოვქსოვოთ. და შემდეგ ვიწყებთ წრეზე ქსოვას. ახლა მე ვქსოვ ცერი თითისთვის აი ამ ნაწილს ცერა თითისთვის რაც არის გამოყოფილი აი ეს ხარე ეს ნაწილი
Moglit me movxove khla amas tsreze, ai ise rogorc ayakaris. Ayakari ziritadat gachvenet uke rogorc iksoveba, ase gamoviqvani tulebi akt da vksov tsreze, ai ese ese ese. Da rav simaglaze da tsgindat im simaglemde aiqvant ai am tseratits. Ai martsxena tatmanis tseratiti movxove 4 rigi tsreze. Davkhure rigi da es aris sul, khla amas davakereb. Zemodan ai aset avis gvirilebs tqavis natrisgan ksovil tu rakvia tqavis masalisgan gamojril eseti qvavilebi mkonda da eseni davakere da zalyan moukhda svadashoris me ori mkharisats davakereb da azetnairat ikneba moksovili es ori tatmani ai chemo garkebo ai ese gamoiqureba თათმანების დასრულებული სახე, ჩემი თათმანები. ხო, ჩავიცმევ და გაჩვენებთ. არის ძალიან თბილი, იმიტომ რომ ეს არის ძაფი, ნახევრად შალი და პროცენტულად მეტია შალი ამ ძაფში. ძალიან კარგი ძაფია. აი ესეთია ჩემი თათმანები, ნახეთ როგორები გამოვიდა. მოგსოვეთ, შემოგარგებო, ზამთარი ახლოვდება და არავინ არ ვიცით, როგორი ზამთარი იქნება. არის ძალიან თბილი. შეგიძლიათ ეს ცოტა აწიოთ ხოლმე, ვთქვათ, და ძალიან ყინვაში და ესეთნაირად ჩამალოთ თითების შიგნით. აი, ძალიან ძალიან კარგი არის, ბილი და თბილი, თან ლამაზი. ეს ჩემი თათმანები. ასეთნაირად ჩაიწერა ვიდეო გაკვეთილი, სადაც ნაჩვენები იყო თუ როგორ როგორი ქსოვება ყაიზნაკით თათმანი. დალაიქეთ ვიდეო, ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ღილაკი, დალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია, როგორც თქვენთვის, ასევე ჩემთვის, როგორც მოტივაციის ასამაღლებლად, რომ უფრო და უფრო საინტერესო ვიდეოები, ვიდეო გაკვეთილები გაჩვენოთ. ასე რომ შემოკარგებო, გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებას და მომავალ შეხვედრამდე.